Baro Gemma, rashoba, she u patrono, mama shen. Baro bici. Baro she mama miskin di lebulo. She kara. Baro, dawa. Leawi, la sasi kashi. Aga naske mi wikide ustare bi azma. Ai makhi beri kide. She kara shen. Ju me tsakit. Ai kida. Ratskhas mogiqobi. 2004 წელი. 4. 4 წელი და მირეკავს ალაპუ გაჩო. ხოაზე ხარ თებურიაო? ამოდიო ჩემი ქმარი წევდა სკოლაში. ა მივედი და ხოაზე ხარ თელი 4 დღე არ გამოვსულა 4 დღე. ეს შეგენაცვალე. ახლა მე მომისფი. ჰოლივუდში ვარ 2007 წლის 31 სექტემბერია და მაილი საირუსი ვათრიე ჰოლივუდში საოცრად და დოურეკე მერი ანჯელინა ჯორჯ კარდაშიანი როა იქნება და ევიყვანი 100 სართულიანი ბინაროა, ხო იცი? მე-16 სართულზე და მოვანგრიე იმ 16 სართული ვიყმულე თუ რასავიცმაო. აგი რა აიო ბიჭო. ანჯელინა ჯორჯი აი რა აიე. მერლი მონრო, ხო იცი? ხო. 2009 წელს ვაქტარი როა. 2009 წელს მაგი ბათუმში ძმაო სანაპიროზე არ მიტყვი ახლა მაგას ამბავი დოუჯინე. კაროჩე რა. შე გაგიმაჯოს. მე თვა 2005-ში მოგდა იქ, რა ქვია? მერლინ მონრო და 2009-ში თუ ათრია გაგიმართა. გეუბნების, მაო და. კაროჩე, მე ამის წინ თინაიე ბოზი ბაიჩიე ვიყვანე. აი, თინაიე ბოზი ვიყვანე, ვის ატყუებ? აგა გადი შემატყუარა. თინაიე ბოზ დოურეკე, ბიო ბინაი. გადი შემატყუარა. დიდი, დიდი, დიდი. მამა შენი ხარ, სულთა. ხო ვერ მოატყუებ ამას, ვერაფერს. ფუ, გარაშენ.